პირველ რიგში ნაკურთხია ორი მატერიალი. ყველანაირი ფიქრის გარეშე, ყველანაირი წვდომის გარეშე. მერე პირველ დაიანებს. ეხლა გათამაშების გარეშე რა. და ჯერ დავფინავ. ორი კრისტალი. მატერიალი ბიჭო, ატიუში იმენა ხოდი თავიდანვე გეუბნებით რა. თავიდანვე ხოდი, ატიუში პირველი მატერიალი. აგერ ლეგენდარი ხოდი, ხოდი გეუბნებით თავიდანვე. გეუბნებით თავიდანვე ხოდი მეთქი. ხოდი ბიჭო, ხოდი. მე რა ვიცი ეს. აბა მატერიალი მიგდები რა. და ბოლოს ძალიან მაგარი სურპრიზი რა. რა კი ნახეთ რა. ხოდი არ დააგდოთ რა, ხოდი არ დააგდოთ. ლაკი ბოი ვარ იმენა არ ამბობ, არ მოვიძლებთ. არ უნდა ასე. აგერ ნახე რა ლეგენდარი. რაღაც არ გამოვიდა რა. გამოვგან. დავი, ატიუში პირველივე რა არის? რა თავი, თავი გენასვალი მე. აუ იმენა, ვა, აი იმენა მაგარი. ფარაონი ხო არის კი. შევბეროთ ფარაონი იმენა. ცოტა ქოინი დააგდო, ძალიან 14 ქოინი დააგდო. არ გაანათა. ჩანტერას აპრენი მინდა. ნახევარს ამას გახევარ პირველს. აი რა გავარა, ბევრი ქოინი დააგდო. უეჭველი საფრენიან რამე დააგდო? თუ ჩანთა რამე? მაგრამ ჩანთა არ მაქვს. X2-ი დავაგდე, ბრატ. ფარაონი დავაგდე, ბრატ. ჰე, ჩემი კაი. ხო, ორი წამი ხალხო? მოვედი, всё, კაროჩე, ეხა რა ხდება? აი ბიჭო, პირველი X2-ი მინდა რომ დავაგდო, რომ 1000 ქოინი არის, ძმა. ცოტა ქოინი მოამატა ძალიან. 8500 რაღაცა მქონდა, ძმა. სამი მატერიალი დავითრე, ორი ვიყიდე, ერთი დავაგდი 10 უსად. ჩემი კაი. არაფერი? კაიტო. 14 ქოინი მოამატა. არაფერი აქაც ბიჭო? აი ძმა. ერთი დამიგდო ფარაონი. მაგრამ მაქვს ფარაონი. რამდენი მემატა მოვასწარე? ერთი წავსკიპოთ, აბა. რაღაც დავაგდე. პარაშუტი როგორ მინდოდა და ფარაონი მეორედ დავაგდე, ბიჭო. ფარაონი დავაგდე ორჯერ, ძმა, რას იძახი? ფარაონი მქონდა ისე რაც და ორჯერ დამიგდო, ძმა, რას იძახი? ეს პარაშუტი როგორ მინდოდა? 18 ქოინი მოამატა. სკიპი ამაზე, აბა. მატერიალი ეგრევე, კაი ბიჭი, კაი ბიჭი. ერთიც და მერე პირველი X2-ი. ბიჭო, რა შვება, 8 ქოინი მოამატა და ოპა, რამე კაი დამიგდე, გეხვეწები, ცოტა ქოინი მოემატა. ჩანთა დამიგდე. ჩანთა? შენი დედის მამას ჩანთა მინდა, ბიჭო, ჩანთა. მაგრამ მატერიალები მჭირდება, ბარემ ასეთ რაღაცას ვიზავ რა. ანუ მერე არ დაიწყოთ რატო მატერიალები მინდა მაგრა. კიდია. მირჩევნია მატერიალში გადამიცვალოს, იმიტომ აქ მატერიალს ვეღარ ვიყიდე მერე. всё, უემბეც არის. 15 პლუსი რომ მოგცემს ჩანთაო. 15 პლუსი აქვს ჩანთას? მე 8 მეგონა. კაი, ერთი წესს და მერე ის, ჰა. 8500. ჩანთა აუ არა ამით კი. ორჯერ დავაგდე ფარაონი, იკაიფე. პარაშუტი და რაღაცები ყარა. კაი, პირველზე გადმოვალ, აქ არ მიგდებს, იმ ჩანთას ვიყიდი თუ რამე. საიდანაა გადამიყვანე მეორეზე, ძმა. თავიდან შემოდი, მოიცა. 500 მომცა იგივე მითიკი რომ დამიგდოო. ხო, ჩემი იმენა. დავაი ეშობეროთ. ეგება X2-ი გავამეორებიო, 1000 ქოინია. მითიკი დააგდო. აა, ემოცია იქნება. აჰა, ხო ვთქვი ამის დედაც. ჯეკ. ფარაონი დააგდო ძმა, მაინდა-მაინცო. ხო, ორი ფარაონი დამიგდო და ამას არ მიგდებს, ძმა. 38 ქოინი მომცა, რაღაცა გაამეორა. ემოცია, ჰა. ორი თან. ვაუ, ორი გახსნა დამჩა, ბიჭო. 200 ქოინი მომცა, 206. რაღაცა 20-იანს მიცა X10 შეიძლება, ან 180-იანი. ეუეჭველი ემოციაა. არა, ჩანთა? მშვენიერი, მშვენიერი. აუ, ცოტა ქოინი დააგდო ძალიან. ხო, ძალიან ბევრს მიმაზავს. UMP გაამეორე, სამი მატერიალია. შენ გენაცვალე, ბიჭო! აი რატო ვიყიდე? აი რატო ვიყიდე ეს დედამოტყნული, რატო ვიყიდე, ხედავთ? აი რატო ვიყიდე? გამახსნევინეთ ძმა მატერიალებს უყრი რავი. გეუბნებით ძმა გამახსნევინეთ არა ხო хорошо. ეს პარაშუტი დააყენებ რატ? 12 მატერიალი მაქვს გიჟივით. ეხლა რა ხდება? აგერ ვაკი ნახმეს გავაძლიერებ ძმა. აგერ M4 და ჩვენი M4 ავიდა 7 ლეველზე. Loot crate-ი გვაქვს M4-ს, ეს რა არის? აი ეს არ მიქნება ჯერ. 5 მატერიალი დამჩა ძმა. ანუ 5 მატერიალი დავაგდე, ასე გამოდის. დაჟე მეტი. გავამითიკეთ M4. ეხლა ნახე, 2 მატერიალი დავაგდეთ. ერთი 10 უსად, ერთი ისე დამიგდო 10-იან სპინში, ერთი UMP გადამითვალა 3 მატერიალი და 2 მატერიალი ვიყიდე. UMP-ს არ ეს უნდა დამაქვს უეჭველი 8-მდე რა რაც იცახი. 7 მატერიალი მთლად. ეგ აღარა დამთავრებულია, თორემ ეს ეგ მინდა. მაგი მინდა მე რა არ არის. ვა ბიჭო. 300 ჯერ მაქვს ეს 6-ით გახსნილი. რა მაგისთვის მინდა ძმა, რაც იცახი. კაროჩე მოდი მიჩემნია 6-ით გავხსნა ხოლმე ფარაონში ბევრი არაფერი არ მინდა და ჩანთასაც ვიყიდი რა. მიჩემნია ვიყიდო. აჰა. ფარაონი ორჯერ დავაგდე ძმა და მანამდე მქონდა რა კონდა მიწა ძმა. აკო მაჭვა და ორჯერ დავაგდე ფარაონი. ო ესეც მაქვს, კაი. და რატო ვიყიდე რა? სალამი. ანუ